მანა და მამამ. ჩემი მთავარი ფუნქცია პლაჟზე არის ბავშვებისთვის თვალყურის დევნება. ანასი დიდად არ მეშინია, რადგან მან ასე თუ ისე ცურვა იცის, უბრალოდ საკმაოდ კარგად ცურავს. რაც შეხება პატარებს, ესენი მაინც და მაინც ვერ ზომავენ და ღრმად შედიან, რადგან წყალი ძალიან უყვართ და ამ დროს სჭირდება, ასე ვთქვათ, მახვილი თვალი. როგორც წესი პლაჟზე ბავშვებთან მე და ჩემი ქმარი ვართ ხოლმე, ის უფრო მაშველის ფუნქციას ითავსებს, რადგან ცურვა იცის. სამწუხაროდ მე ცურვა არ ვიცი და მაქსიმუმი ასეთ შემთხვევაში, რაც შემიძლია გავაკეთო, დახჯობა, რა ვიცი. ცურვა არ ვიცი იმიტომ, რომ დედაჩემმა გადაწყვიტა, რომ ცურვა მესწავლა, ოღონდ კოჭის ზემოთ წყალში არ შევსულიყავი. პანიკურად ეშინოდა, რომ დავიხჩობოდი და შესაბამისად არ მომცა საშუალება, რომ ცურვა მესწავლა. და კარგი ამ ყველაფერში ის არის, რომ ამ შეცდომას მე ჩემ შვილებთან არ ვიმეორებ და ფაქტის ახეზია, ანამ ცურვა იცის და პატარებიც ასე თუ ისე ცდილობენ და წესით გაისათ უკვე უნდა იცოდნენ მათაც ცურვა კარგად. კარგია?